ავსტრალიის კონტინენტი ცხოველთა სამყაროს თავშესაფარს წარმოადგენს. აქ ისეთი გარეული ცხოველებია შემორჩენილი, რომლებიც სხვა კონტინენტზე დიდი ხნის წინ გაწყდნენ. ამიტომ მას ცოცხალი ნამარხების კონტინენტი შეგვიძლია ვუწოდოთ. განსაკუთრებით აღსანიშნავია დაბალი განვითარების კვერცხმდებელი ძუძუმწოვრები, როგორიცაა იქედნე, იხვნის კარტა და ჩანთოსნები. ჩანთოსნებიდან გავრცელებულია რამდენიმე სახეობა გიგანტური კენგურუ, რომელიც 3 მეტრის სიმაღლისაა, ჯუჯაკი მხოლოდ 30 სანტიმეტრის. კენგურუს მშვენიერი ბეწვი აქვს და ძვირად ფასობს, თუმცა იგი ბალახით იკვებება, რითაც ცხვრის ფარას აზარალებს. ამიტომ კენგურუ ავსტრალიის ზოგიერთ რაიონში თითქმის განადგურებულია. განსაკუთრებით ემტერებიან კენგურუ ეურუს, რომელიც ბალახს იკძოს და იმ წყალსატევით სარგებლობს, სადაც ცხვრის ფარაა. წყალი კი ავსტრალიაში ძვირად ფასობს. სწორედ ამის გამო მეცხოველეებმა სასტიკი ბრძოლა გამოუცხადეს ეუროს. დიდი შრომა დასჭირდათ მეცნიერებს, დაემტკიცებინათ, რომ ეურუს დიდხანს შეუძლია გაძლოს როგორც უწყლოდ, ისე უჭმელად, მხოლოდ ამ თვისებებმა გადაარჩინა იგი განადგურებას. გარდა კენგურუსი, ავსტრალიაში სხვა ჩანთოსნებიცაა გავრცელებული. კუნძულ ტასმანიაზე შემორჩენილია იშვიათი მტაცებელი ცხოველი ჩანთოსანი ეშმაკი. ჩანთოსანი კვერნაც მტაცებელი ცხოველია, რომელიც კურდღელზე ნადირობს. ამიტომ მისი მოკვლა აკრძალულია. კურდღელი, რომელიც ევროპელებმა შემოიყვანეს, გაველურდა, ძლიერ მომრავლდა და დიდ ზიანს აყენებს სოფლის მეურნეობას. მის წინააღმდეგ ბრძოლაა გაჩაღებული. აღსანიშნავია აგრეთვე მშვიდი და უწყინარი ჩანთოსანი დათვი კუალა. იგი წყნარაძის ტოტებზე და ფოთლებით იკვებება. კუალა შიმშილით მოკდება და სხვა ფოთოლს არ მიეკარება. თუ არა მის მიერ შერჩეული ევკალიპტის 12 სახეობის ხეების ფოთლებს. ეს ფოთლები კი ტენ შეიცავს და ამიტომ კუალას უწყლოდ გაძლება შეუძლია. მართალია მას ჩანთოსანი დათვი ჰქვია, მაგრამ არაფერი საერთო არ აქვს ჩვენებურ დათვთან. ახალშობილი კუალა სიგრძით 2 სანტიმეტრი და წონით 5 გრამია, მაგრამ დაუხმარებლად ძრება დედის ჩანთაში და ძუძუს წოვს. მას არ ეშინია ადამიანების და ზოგჯერ სახლებშიც კი შედის. იგი მოკლებულია თავდაცვის უნარს, ზანტია, ვერ დარბის და გაბრაზების მაგივრად თვალებზე წინა თათებს იფარებს, ტირის. ავსტრალიელებს უყვართ კოალა, მაგრამ ძვირფასი ბეწვის გამო ნადირობა მისი რაოდენობა ძლიერ შეამცირა. ტაცებელი ცხოველებიდან ავსტრალიაში გავრცელებულია ევროპელების მიერ შეყვანილი და შემდეგ გაველურებული ძაღლი დინგო. ჩრდილოეთ ავსტრალიის წყალსატევებში ბინადრობენ ნიანგები. ავსტრალიაში ფრინველთა სამყარო მდიდარი და მრავალფეროვანია. განსაკუთრებით ლამაზი ფრინველია კუთქნარა. წარმოდგენილია თუთიყუშების ნაირ სახეობა. სხვადასხვა ფერის ბუმბულით შემოსილი 3-4 ფრინველები. სავანებსა და ნახევარუდაბნოებში ბინადრობს სირაქლემა ემუ. ავსტრალიაში ფართოდ არიან გავრცელებული პითონები. ისინი ჭამენ ყველას და ყველაფერს. ნადავს მოიპოვებენ როგორც ხმელეთზე, ასევე წყალშიც. მათი შეჩერება შეუძლებელია. ისინი ყველგან არიან, მაღაზიებში, კანალიზაციებში, თვითფრინავშიც კი.
ავსტრალიის ცხოველთა სამყაროზე მნიშვნელოვანი გავლენა, მეტწილად უარყოფითი, მოახდინა ევროპელების მიერ შინაური ცხოველების შემოყვანამ და გამრავლებამ. 2020 წლის დასაწყისისთვის ავსტრალიაში რამდენიმე თვიანი ხანძრის შედეგად განადგურდა 5 მილიონი ჰექტარი ტყე. ახალი სამხრეთ უელსის შტატში ტყის ხანძრებს დაახლოებით 9 მილიარდი გარეული ცხოველი ემსხვერპლა.